ეს გარანტირებულად არის. ადამიანი რომელიც იწყებს სულიერ ცხოვრებას, ის იწყებს ომს და მისთვის აღარ იარსებებს არც ერთი დღე, აი წამოკოტრიალებული და უჰ, აბა ეხლა რა გავაკეთო, რა შევჭამო, როგორ გავერთო? ეს დღე ქრისტიანისათვის აღარ უნდა არსებობდეს ასეთი დღე. ქრისტიანი ყოველ დღე ომშია. იმიტომ რომ ყოველ დღეს თავისი სიბოროტი აქვს, ისეთი რომელზეც უფალი ამბობს. ხვალინდელ დღეზე ნერვიულო? რას ზრუნავ ხვალინდელ დღესათვის? დღევანდელ დღეზე იფიქრე, იმიტომ რომ დღევანდელ დღეს საკმარისი ბოროტება აქვს. რა არის ეს ბოროტება? რა ბოროტება მაქვს დღეს მე? ის ბოროტება აქვს დღეს, რომ შენ დღეს ღმერთი უნდა გეპოვნა და იპოვე, მიაგენი შენს თავში, შეხვდი მას, განიცადე. შენი გული სიხარულით ლამის ამოხტომას ცდილობს, გულიდან იმდანათ უხარია, რომ ღმერთი მას ეხება, გააქვს ეს განცდა, ანათებ. ხარ ნათელი ამას ოფლისა, მარილი ამას ოფლისა? არა ხარ? ესე იგი არ გიპოვია? ესე იგი დღეს რომ მოკვდე ღმერთის გარეშე რჩები? ესე იგი შეიძლება გითხრას, რომ მე რა რო ღდელი იყავი, მე რა რო ქადაგებდი, მე რა რო რელიგიური იყავი, მე რა, მე შენ არ გიცნობ, ამის შანსი არსებობს კი როგორ არა? ხო და რა გიხარია? დღევანდელი ბოროტება, ნახე, ამ ხელა მთელი სისავსით გაგდა. გააკუ დრო რო წამოგორდე და უხ, აბა ეხა როგორ დავისვენო, რა ვჭამო, რა გავერთო? ამის დრო გაქვს? ნახეთ, პრინციპში მკაცრად რომ მიუდგეთ, მკაცრად რატო? ჩვეულებრივად რომ მიუდგეთ, ადამიანურად, ლოგიკურად რომ მიუდგეთ, ხო გიყვარს ლოგიკური აზროვნება? თუ ქრისტიანული სამხედველობა გვაქვს, ქრისტიანული სამხედველობის შესაბამისად ლოგიკა თუ იმუშავებს, დავინახავთ, რომ ესე იგი მე სამუშაო მაქვს ძალიან ბევრი და არანაირი დრო არ მაქვს იმისა, რომ რაღაცნაირად ესე მოვდუნდე და კომფორტულად ვიგზნო თავი.